და კაჩე მეგობრები, რომელიც აპროტესტებდნენ კანონს, რომელიც უნდა მიიღონ უნივერსიტეტთან დაკავშირებით, აკეთებდნენ წარწერას გადასასვლელში ფილარმონიასთან, წერდნენ არ შეეხოთ უნივერსიტეტებს. Და ამ დროს მოხდა მაგათი დაკავება. დაკავება მოახდინა 7 ეკიპაჟმა, საპატრულო პოლიციის და კრიმინალური პოლიციის, რაც ჩემის აზრით ეგ არის ძალის გადამეტება სამი სტუდენტისთვის, 6 ან 7 მანქანა, ეგ არის მეტის მეტი. How much do you want to do? Ფრატენა გამოხატეთ უბრალოდ ეს ფორმა წარწერით არ შეეხო უნივერსიტეტს. რასაც ანუ ადმინისტრაციული ჯარიმა დაგეთისრა. ან დღეს დიდი გამართება სადაც სასამართლო პროცესი და აქვს რაღაც პრობლემა ნახეთ. რაოდენობაზე შესაძლებელია ბიჭებთან დაკავშირებით 50-100 რამდე და ჩემი 500-500. Ну, если он хочет, то он тут акция робамат, так что. А, конкретно, да.